გალის რაიონის ქართული მოსახლეობის პრობლემები შეიძლება რამოდენიმე მიმართულებად დაიქსასოს. ეს არის სოციალურ-ეკონომიკური, ეს არის ფუნდამენტურად ადამიანის უფლებების ყველა ის ბენეფიტი, რომელიც შეიძლება უბრალოდ ადამიანმა მიიღოს და ეს არის ალბათ ეთნიკური ნიშნით დისკრიმინაცია, რასაც ისინი განიცდიან ადგილზე, გალში. ნელ-ნელა მცირდება რაოდენობა გალში, გალის რაიონში ქართული მოსახლეობის. განსაკუთრებით ახალგაზრდების გადინება და ეს მიგრაცია დანარჩენ საქართველოში ძალიან შესამჩნევი გახდა. თუმცა დარჩენილი მოსახლეობა, რომელიც ძირითადად სოფლის მეურნეობით არის დაკავებული, რა თქმა უნდა, დიდ მხარდაჭერას უცხადებს დანარჩენ საქართველოში მყოფ თავიანთი ოჯახის წევრებს. გალის რაიონის ქართული მოსახლეობისთვის წარმოებული სოციალური, კულტურული, ეკონომიკური, ფინანსური მხარდაჭერა, რომელსაც საქართველოს სახელმწიფო ახორციელებს თავიანთი მოქალაქეების მიმართ, მაგრამ ამ ნიშნით გამოვყოთ, რომ გალის რაიონში ცხოვრობენ, არის აბსოლუტურად არაეფექტური და საჭიროებს ძალიან ისეთ ფუნდამენტურ გადახედვას და საკითხში კარგად გარკვეული ადამიანების, ასე ვთქვათ, ჩართულობას. ძალიან ბევრი კრიზისია. კრიზისია თუნდაც ჯანდაცვის მიმართულებით და კოვიდის პერიოდმა ჩვენ კარგად დაგვანახა საქართველოს სახელმწიფოს ძალიან ყიფე, ასე ვთქვათ, როლი ადამიანებისთვის მხარი დაეჭირათ. დაეჭირათ თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ მათ უშუალოდ მოლაპარაკება ეწარმოებინათ დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებთან და თუნდაც ჰუმანიტარული რაღაცა ბენეფიტები გაეგზავნათ, ისეთი როგორიც იყო იმ დროს პირბადე, ტესტი. ნაცვლად ამისა მათ ჩაკეტეს გალის რაიონი, აბსოლუტურად იზოლაციაში მოახდინეს. არც ჩვენ დონეზე, ჩვენ არ ვიცოდით, აი ესე ყოფით დონეზე თუ ადამიანები რაღაც ინფორმაციას მოგვაწოდნენ, თორე სახელმწიფო დონეზე ეს ინფორმაცია არსად არ წარმოებულა და არ გახმაურებულა. მანამ სანამ არ მოხდა ძალიან ისეთი ლეტალური შემთხვევა და ადამიანები არ დაიხვიჩნენ მდინარე ენგურში, მანამდე საქართველოს ხელისუფლებამ ძალიან უაზრო მიზეზის გამო არ გახსნა ენგურის ხიდი. ამ ყველაფერზე სახელმწიფო სათანადოდ არ ფიქრობს. არც ის წარმომადგენლობითი ინსტიტუტები, რომლებიც უნდა იყვნენ ჩართული ამ პროცესში, არც მათი ანალიზი ჩანს, არც საერთაშორისო თანამეგობრობის თუ საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობის მცდელობა ჩანს ჩვენი მხრიდან. და შესაბამისად, როდესაც სახელმწიფოს როლი ამ ყველაფერში ძალიან მყიფეა, ძალიან ძნელია სამოქალაქო სექტორისთვისაც თავიანთი პროექტების პარალელში რაღაცა ქმედითი ეფექტური პროექტების განხორციელება გალის ქართული მოსახლეობისთვის. გალის ქართული მოსახლეობის მიგრაცია ენგურის ხიდზე, როგორც ენგურს გაღმა გამოღმა, ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს. როდესაც დევნილი გადადის გალის რაიონში, ან ენგურის ხიდს გადის. გარდა იმისა, რომ ენგურის ხიდზე ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტი უნდა გაიაროს, მან თავის სოფლამდე რომ მიაღწიოს, უნდა გაიაროს კიდე დამატებითი საპატრულო პოლი თავიანთი პატრულების, ანუ აფხაზური და რუსული პატრულების მთელი ძალიან ისეთი გამშვები პუნქტები. დაახლოებით 3 პუნქტი მაინც უნდა გადალახოს, პირობითად თუ ოკუპირებულ სოფელ ოტობაიაში მიდის, მან ყველა სოფლის, სხვა დანარჩენი სოფლის გასასვლელში უნდა დაადასტუროს თავისი ცხოვრების უფლების დოკუმენტით ის, რომ ის რეალურად არის გალის რაიონის მკვიდრი. გადაადგილება არის ძალიან შეზღუდული, ისევე როგორც ყველა სხვა მოქალაქეობრივი რაღაცა წარმომადგენლობითი უფლებები, რომელიც მათ იქ აბსოლუტურად არ გააჩნიათ. სამართალწარმოების ენა არის აბსოლუტურად რუსული, ადმინისტრაციებში წარმოდგენილები არიან რუსები და აფხაზები. მათი დამოკიდებულებაც, რა თქმა უნდა, ინდივიდუალურია და ძირითადად რეპრესიულია, რა თქმა უნდა, გალის ქართული მოსახლეობის მიმართ. ენა, ქართულ ენაზე საუბარი აბსოლუტურად აკრძალულია და თუ ისინი თავშეყრის ადგილებში არიან ერთად, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მეგრული ენა ან რუსული, მაგრამ ურთიერთობაში ყოფით დონეზე ისინი მხოლოდ მეგრულ ენაზე საუბრობენ.
სასკოლო საგანმანათლებლო პროგრამა აწყობილია აბსოლუტურად სოხუმის მიერ წარმოებული ძირითადი საგანმანათლებლო სისტემით, რომელიც, რა თქმა უნდა, რუსული პოლიტიკის მატარებელია. ქართული, როგორც უცხო ენა, რომელსაც აქამდე გალის ქართული მოსახლეობისთვის სასკოლო სივრცეში, როგორც უცხო ენის სტატუსი ესე ჰქონდა, სექტემბრიდან აბსოლუტურად ამოღებული იქნება. ყოველ შემთხვევაში ეხლა ამ ეტაპზე ეს ინფორმაცია რომ ამოღებული იქნება სასწავლო საგაკვეთილო პროცესიდან და ის რასაც აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლება გალის ქართულ მოსახლეობას უკეთებს, ეს არის აბსოლუტური შევიწროება ეთნიკური ნიშნით. ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევაა გალის ქართული მოსახლეობისთვის მედიკამენტები და მათი ხელმისაწვდომობა ადგილზე. ძალიან ბევრი აკრძალვა არის ეგრეთ წოდებულ საზღვარზე და ეს რამე წესს ან რაიმე მათ მიერ წარმოებულ კანონს აბსოლუტურად არ ასახავს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ქაოტური და ეგრეთ წოდებული მესაზღვრის მებაჟის მიერ თვითნებურად შეფასებული. წამლების გადატანა გალის ქართულ მოსახლეობას უწევს ძალიან შეფარულად და შემალულად, იმიტომ რომ როგორც ისინი აცხადებენ, გალში ადგილობრივ დონეზე ხდება ადგილობრივი, ასე ვთქვათ, მონოპოლიის მფლობელი ბიზნესმენების მიერ აი ამ ყველაფერთან ესე ვთქვათ მჭიდრო კავშირი იკვეთება, რაც ქართველებზეც გამოდის, ასე ვთქვათ, კვალი და ერთ-ერთ შეთანხმება არის, ეს მარტო აფხაზური მხარე არ იკვეთება. ქართული მხარე, რომელიც ენგურის ხიდზე წარმოდგენილია სამსახურების, ანუ ძალოვან სამსახურების გულისხმობს მათი წარმოადგენლებით, რომელთა ალბათ ვალდებულება პირველ რიგში არის ნებისმიერი იქ მყოფი ადამიანის უსაფრთხოების დაცვა და კონტროლით შესაბამისად, თუმცა ხშირად ეს კონტროლი და უსაფრთხოების დაცვა ცდება ეთიკურობას და მე ვისურვებდი სახელმწიფოს შესაბამის უწყებებს, ორგანიზაციებს, რომლებიც გარკვეულწილად ვოჩდოგის პრინციპით ოპერირებენ ჩვენთან ქვეყანაში, დააკვირდნენ, რომ უბრალო პოლიციელების დონეზე წარმოებული აი ეს მთელი უსაფრთხოების სისტემა არ იყოს აგრეთვე რეპრესიული, ისევე როგორც ეს ხდება ენგურს გაღმა და ამ ადამიანებმა არ იწნიონ ორმაგი, ასე ვთქვათ, წნეხი, როგორც ენგურს გაღმა, ასევე ენგურს გამოღმა, მაშინ როდესაც ენგურს გამოღმა მათ უნდა რეალურად უნდა დაახსნენ ბევრად უფრო კეთილგანწყობილი და ბევრად უფრო მხარდამჭერი სახელმწიფო უწყებები.